Mogę sami być czemu my go prebo. Mogę sami być tkwenim kopę być taro sarkse. Samozy dać uchtepa taro skaszla, oszodzeń taro skaszla, a se temazę. A se temazę. Rocza mi zjert kuleba się czuje parę bat. Rokor chedawz. Mis damuk ide pule bas oszodzentaro. Rogor chedavs tkvens urtiertobas oszodzentaro. Ta rogor chedavs tkveni urtiertobis gagzelvis perspektivas oszodzentaro. Tkveni qopebit taro sarkhze, visats ar gamogiceria taro sarkhi gamoiceret, rom ar gamogchita eseti tematuri gashlebi, dghis prognozebi, tvis prognozdebi, urtiertobis prognozebi da კარიერული წინსვლის პროგნოზები. გამოწერის დროს გვერდით არის ზარის ღილაკი და იმ ზარის გააქტიურებაც არ დაგავიწყდეთ. ეს იმისათვის, რომ შეტყობინება მიიღოთ ვიდეოს ადვირთვის დროს, YouTube-ზე პირდაპირ ჩართვისა თუ ვიდეოს გასვლის დროს, რომ არ გამოგვშეთ ვიდეოები. Kargit, ესე იგი, ვსაუბრობ ასეთ თემაზე. Როცა მის ერთგულებაში ეჭვიგე პარებად, რა პასუხი აქვს ამაზე ოშოძენ ტაროს? Და რო გაიშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული შვიდი შეკითხვა. Პირველი, თქვენ ორნი როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ოშოძენ ტარო? Მეორე შეკითხვა, მისი სიყვარულის ინტენსივობა, მისი სიყვარულის სიძლიერე თქვენს მიმართ ეხლა ამჟამად. მესამე, სხვა ქალი მის ცხოვრებაში როგორ ხედავს ამას ტარო? მეოთხე, რამდენად არსებობს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა? მეხუთე, საით მიდის თქვენი ურთიერთობა? მეექვსე შეკითხვა როგორი რა იყოს? როგორ შეხვდება ეს პიროვნება თქვენს წინადადებას? დავოჯახდეთ, როგორ შეხვდება ეს პიროვნება თქვენს წინადადებას? დავოჯახდეთ, ვნახოთ. Და მეშვიდე, ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობაში. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ეს ვიდეო აირჩია აი ამ დასათაურებით, მისთვის არის ეს ვიდეო. Მაგრამ აქვე გარანტიას ვერ გაძლევთ, გეუნებით, რომ გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველა სიტყვა და ყველა წინადადება რეზონირდება თქვენს მიმართ. რამდენადაც თქვენ ხართ ბევრნი, ეს არის საჯარო გაშლა. მოგესმით, ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაცია შეგიძლიათ მიიღოთ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. Როცა თქვენ თვითონ დასვავთ შეკითხვებს და იმ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხს. თქვენს დასმულ შეკითხვებზე. აქვე მინდა გითხრათ, იცით რა არის, ზოგი ძალიან უცნაური შემკითხველი მხვდება. Ძალიან უცნაური. დავიწყოთ მეუბნება ესე და თვითონ ზის ესე გულხელ დაკრეფილი, სიგარეტს ეწევა და უნდა რომ ესე იგი ვილაპარაკო მე. გესმით? აი ასეთი ადამიანების გასაგონად მინდა ვთქვა, რომ მე ტელეპატი არ ვარ. აქ გესაუბრებათ ტარო. თქვენ უნდა დასვათ შეკითხვები და ამ კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხი უნდა გაქცეთ ტარო. თქვენ თუ თავი შექცევა და თუ გართობა გინდათ შემოკარგო, ეს ჩემი არხი თქვენ არ გამოგადგებათ. მაშინ გადადით სხვაგან, ვისაც შეუძლია ქაქანი და თქვენი გართობა. მე აქ გამრთობი არ ვარ. პირველი შეკითხვა,
თქვენ ორნი, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ოშო ძენ ტარო. თქვენ ორნი, როგორ ხედავს? აქ რაღაც ხდება ამ ურთიერთობაში. ცრემლები, რაღაც დათრგუნულობა ჩანს. თქვენ ორნი ამ ურთიერთობაში რაღაცა სიმძიმე ჩანს. ურთიერთობა, რომელიც უნდა გაუშვათ, რომელიცგანაც უნდა დააღწიოთ თავი, რომელიც უნდა გადაახალისოთ, ანდა განაახლოთ, ასე ვთქვათ, რაღაცა სიახლეები შეიტანოთ, რაღაცა მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული გესმით, რაღაცა განახლებას ითხოვს ეს ურთიერთობა. თითქოს რაღაცა მოძველდა, თითქოს გაუფერულდა გრძნობები, თითქოს გაიცრიცა გრძნობები. ეს ისეთი ურთიერთობა ჩანს. მეორე, მისი სიყვარულის ინტენსივობა და სიძლიერე თქვენს მიმართებაში. მისი სიყვარულის ინტენსივობა და სიძლიერე თქვენს მიმართებაში. მისი სიყვარული, ჩემო კარგო, რაღაცნაირად უკვე აღარ არის ისეთი ინტენსივობით. ინდა გითხრათ, აღარ არის მისი გრძნობა ისეთი ინტენსივობით და ბოლოს უკვე ამ ბოლო დროს რაღაც ჭირდება მას რაღაცა ნიღბების მორგება, რომ თქვენ არ შეამჩნიოთ მას აი ეს ცვლილება, ეს სახე ცვლილება. მესამე, სხვა ქალი მის ცხოვრებაში, როგორ ხედავს ამას ტარო? სხვა ქალი მის ცხოვრებაში, არის სხვა ქალი მის ცხოვრებაში, ჩემო კარგო. არის სხვა ქალი მის ცხოვრებაში. და მისი ინტერესი სწორედ აი ამ ქალბატონის მიმართ არის. მეოთხე, რამდენად არსებობს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა? თქვენ შეგიძლიათ რაღაც რო თქვენ ხალისი შემატოთ ამ ურთიერთობას, ეს რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს ურთიერთობა, აი ამ რაღაცა ხალისის შემატებით და აი ამ რაღაცა ხელოვნური გადახალისებით, რამდენად ხანგრძლივით ამ ურთიერთობას, ამის პირობას თქვენ ვერ მოგცემთ, მაგრამ რაღაცა პერიოდი გაძლებს თქვენი ურთიერთობა. გაძლებს. ეს ურთიერთობა როგორია, იცით? თქვენ შორის რომელიღაც არის, იცით როგორი? მიმთითებელი. ან თქვენ, ან ის, აი რო თქვენ თავის ჭკუაზე ატარებთ ერთმანეთს. რომელიღაც არის ესეთი, რომელიღაცა შეუძლია ეს რომ გააკეთოს. დავნახოთ სადამდე. აი პერსპექტივა, ჩემო კარგო, ამ ურთიერთობას არ აქვს. კარმული კარტი რაღაცა მომენტში უკვე მიხვდებით, რომ თქვენ უნდა დაშორდეთ ერთმანეთს. რაღაცა მომენტში მიხვდებით. 4, 5 საით მიდის თქვენი ურთიერთობა. დავნახოთ. საით მიდის თქვენი ურთიერთობა? როგორი ურთიერთობა, იცით, ჩამოყალიბებული თქვენ შორის? აი რაღაც რომ აკონტროლებთ თქვენს საქციელს, თქვენს სიტყვას, თქვენს ქმედებებს. რაღაც აი დაძაბულობა შეიმჩნევა თქვენს ურთიერთობაში. ხართ ორნი თქვენ, მაგრამ მაინც მარტო გრძნობთ თავს. ეს არ არის ის ურთიერთობა, რაც ადამიანისთვის არის, ორი ადამიანისთვის არის საჭირო. არ არის ეს ის ურთიერთობა. მეექვსე, ეს არის როგორი რეაქცია იქნება თქვენს წინადადებაზე. დავოჯახდეთ. აბა ვნახოთ, როგორი რეაქცია იქნება თქვენს წინადადებაზე. დავოჯახდეთ. ეს ადამიანი საკმაოდ გამოცდილი ცხოვრებაში. თითქოს სურს დაოჯახება, მაგრამ ამავე დროს
მაგრამ ამავე დროს უკვე როგორ რაღაცა იცით, რაღაცა უშლის ხელს. რაღაცა უშლის ხელს, რაღაცა ბარიერია თითქოს აი ამ დაუჯახებასთან მიმართებაში. რაღაცა აი რაღაცა წარსულიდან მოსდევს მას ისეთი რაღაცა იმ წუხარება, რომ ეს დაუჯახებისთვის არ არის ეხლა განწყობილი ეს ადამიანი, თუმცა სიამოვნებს ამ დაუჯახებაზე საუბარი. ხომ გესმით, დაუჯახებისთვის მზად არ არის. უბრალოდ მზად კი არა. აი ამის განწყობა არა აქვს დაუჯახებისთვის. განწყობა. რაღაც ამის დაუჯახების ხასიათი არ არის. ასეთი სიხალისეც არ აქვს მას, გესმის? რაღაცნაირად რაღაცა უშლის ხელს. თუმცა გამოჩნდა ქალბატონი, აი აქ გამოჩნდა მის ცხოვრებაში ქალბატონი. ნახოთ, შევხედოთ, აბა რა იქნება, როგორ გაგრძელდება. მესამე, არა, მეშვიდე უბრალოდ. ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობაში. ტაროს რჩევა თქვენთვის. ცით ოცნებად დარჩება ალბათ ეს ურთიერთობა. ოცნებად. რაც თქვენ გინდათ, რომ ამ ურთიერთობიდან მიიღოთ. ეს არის ოცნება თქვენი. და რომ მხოლოდ აი ამ ოცნებით შემოიფარგლოთ, იმიტომ რომ აბა მოდით ვნახოთ, აბა უფრო ღრმა ურთიერთობა, უფრო ურთიერთობის უფრო გასერიოზულება თქვენ რას მოგიტანთ, აბა ვნახოთ რას მოგიტანთ. რას მოგიტანთ და თქვენ იძულებული გახდებით, რომ რაღაცა მოთმენაში გადახვიდეთ, რაღაცა მოითმინოთ, რაღაცა მოითმინოთ, მოითმინოთ და შეიძლება თქვენ არც თქვათ არაფერი, არაფერი არ უთხრათ, მაგრამ სულ მოთმენაში იქნებით. მხოლოდ იმიტომ, რომ ის არ წავიდეს თქვენგან. თქვენ გაწყობთ ესეთი ურთიერთობა, რომ სულ მოთმენაში იყოთ. არჯობია, რომ ერთხელ და სამუდამოდ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. გონიშობს. მოდით ნახოთ, აბა რა უნდა ამპიროვნებას. რა უნდა ბოლო-ბოლო ამპიროვნებას, თუ თქვენ არ უნდიხართ, მაშინ რა უნდა თქვენთან რომ არის? აბა ნახოთ. რა უნდა ამპიროვნებას თქვენგან? რა უნდა? თქვენთან ძალიან კუდროდ გრძნობს თავს. ძალიან. როგორც აი კარგი თავში საფარი ისე. მაგრამ რაღაცა სულიერი სისავსისთვის თუ ფიზიკური ბოლომდე აი კარგად დაკმაყოფილებისთვის და სულიერი დაკმაყოფილებისთვის ამ პიროვნებას რაღაცა აკლია თქვენთან. და ეს თქვენ უნდა გაარკვიოთ მასთან. რა აკლია ამ პიროვნებას თქვენთან? რატომ არის დაინტერესებული რომ სხვაზე იფიქროს? რაც უნდა რომ აი თქვენთან იყოს, გესმით? თქვენთან უნდა რომ იყოს რაღაცა კარგად, მაგრამ არ არის ამ ურთიერთობაში ის, რაც ბოლომდე შეავსებს აი მის ამ დაკმაყოფილებას, რაც ბოლომდე შეავსებს მის ამ სურვილებს. ამ სურვილების ბოლომდე დასაკმაყოფილებლად ის ამჯობინებს სხვასთან წასვლას. და აი ეს რა არის? გარკვეთ მასთან. თუ არ გინდათ რომ წავიდეს სხვასთან. ხო, რაღაც ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. მოკლედ და კონკრეტულად ეს პიროვნება თუ გინდათ რომ თქვენთან იყოს, მაშინ უნდა შეეკითხოთ, უნდა ჩაეკითხოთ თქვენთავს, რა არის ამისთანა? რას აკლებთ ამ პიროვნებას? ისეც, რასაც სხვა აძლევს მაგალითად. რატო უნდა წავიდეს თქვენთან? თქვენგან რატო უნდა წავიდეს? იმ დროს როცა ამ კაცს მოსწონს თქვენთან ყოფნა, რაღაცა მყუდროდ გრძნობს თავს, რაღაცა მშვიდობიანად კარგად გრძნობს თავს, რაღაცა ოჯახური იდილიასავით აქვს შექმნილი თქვენთან, მაგრამ რაღაცის გამო ის სხვასთან მიდის დრო და დრო, ხანდახან, ასე ვთქვით. ხო, რაღაცა ესეთი ინფორმაცია მოვიდა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. როცა მის ერთგულებაში ეჭვი გეპარებათ
და მოდით აქვე დავასრულებ. როცა მის ერთგულებაში ეპარებათ, შეეკითხეთ თქვენ თავს, რაშია საქმე. ოშო ძენტა, რომ მეტნაკლებად ამოიცნო ეს, რაშიც არის საქმე. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასე თემაზე, როცა მის ერთგულებაში ეჭვიგებარებათ. Და დაისვა ესეთი შეკითხვები. თქვენ ორნი, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ოშო ძენტარო? მეორე შეკითხვა იყო. მისი სიყვარულის ინტენსივობა, სიძლიერე თქვენს მიმართ ეხლა ამჯერად. მესამე, სხვა ქალი მის ცხოვრებაში, როგორ ხედავს ამას ტარო? მეოთხე, რამდენად არსებობს თქვენი ერთატყოფნის პერსპექტივა? მეხუთე, საით მიდის თქვენი ურთიერთობა? მეექვსე, როგორი რეაქცია ექნება თქვენს წინადადებაზე? დავოჯახდეთ და მეშვიდე ტაროს რჩევა თქვენთვის. აი ამ შეკითხვებს გაეცა პასუხები დღეს აი ამ გაშლაში. განუხადეთ მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში. ვიდეოს ქვემოთ და ლაიქების ნიშანზე დაწკაპებით. ეს არის მადლიერების გამოხატვა, რომელიც აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. აქვე შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება ტაროს პერსონალურად გაშლა. 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში დამირეკეთ და მიმესიჯეთ. თქვენთვის გაიშლება ტარო პერსონალურად თქვენი შეკითხვების საფუძველზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და გაიშლება ტარო. მიიღებთ პასუხებს აი ამ შეკითხვებზე. ასე მუშაობს ტარო. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული, დაოჯახება და ყველაფერი კარგი. ღვთის ფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.